იურისტი, სამოქალაქო აქტივისტი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებადამცველი და ახლა უკვე ბათუმის მერის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე. Ალბათ ხვდებით, რომ რამინ მაჭარაშვილზე ვსაუბრობთ. Ბევრი შრომისა და სირთულეების გადალახვის შედეგად წარმატებას მიაღწია და დღეს რამდენიმე საქმეს ერთდროულად ითავსებს. Თემაზე სალომე უსალიშვილი მალხას ხუნდაძესთან ერთად მუშაობდა. Არასამთავრობო სექტორს 2013 წლიდან შეუერთდა. ორგანიზაცია ცვლილებები თანაბარი უფლებებისათვის მეგობრებთან ერთად დაარსა და დღემდე მისი აქტიური წევრია. ეს რამინისთვის საზოგადოებაში ინტეგრაციის პირველი ნაბიჯი იყო. მაშინ რამინ მაჭარაშვილი ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი იყო. სხვა შეზღუდული შესაძლებლობის პირებს უფრო მეტი სირთულეები ექმნათ, ვიდრე მე ახლა პრინციპში სკოლაში და უნივერსიტეტში ისეთი დიდი სირთულეები არ მქონია, რომ განათლების მიღების კუთხით რამე თქვა დაბრკოლება შემქნოდა. უბრალოდ თქვა წერასთან დაკავშირებით მქონდა ცოტა სირთულები, ანუ კალიგრაფიასთან დაკავშირებით ცოტა კარგად ვეუწერდი. სხვა ისეთი მეტი სირთული არაფერი არ მქონია. ცოტა ნაწერების გასწორებაზე ვტანჯავდი ხოლმე მასწავლებლებს და ლექტორებს. დღეს რამინი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე ქვეყნის მასშტაბით ტრენინგებს თავად ატარებს. უნდა მიკავშირდნენ და მითხრეს, რომ სურდათ თქვათ აჭარიდან შუმპითა საკითხებზე მომუშავიან და ინტერესებული პირი, ვისაც თქვათ მისი ორგანიზაციის აქტივობების ფარგლებში ჩართავდნენ და შემომთავაზეს ხომ არ დავთანხმდებოდი. ამ ორგანიზაციამ შემდგომ ხელი შემიწერო კონკრეტულად შუმპითა უფლებების კუთხით ტრენინგები გამევლო. ანუ ეს იყო თქვენი პირველი წარმატება? კი ბატონ. და უფრო მეტი ცოდნა მიმეღო ადამიანის უფლებების კუთხით. არ თვლის, რომ განსაკუთრებულ წარმატებას მიაღწია. ამბობს, რომ გეგმები გაცილებით შორს მიმავალი აქვს, თუმცა თავის დროზე ფიქრობდა, რომ 2014 წელს პროექტ ღია სამყაროს ფარგლებში შეერთებული შტატების კონგრესის ბიბლიოთეკის მიწვევით ვიზიტი სწორედ დიდი მუშაობის შედეგი იყო, რაც დაუფასეს. მაშინ მხოლოდ მესამე კურსის სტუდენტი იყო. სხვადასხვა თქვათ საკითხებზე გვიკავშირდებიან ხოლმე თქვათ სამთავრობო უწყებებიდან ან არასამთავრობოებიდან, რომლებიც თქვათ შუმპითა თემაზე ცდილობენ რაღაცის გაკეთებას, ცდილობენ რომ მეტნაკლებად რა თქმა უნდა ჩვენი წინასწარი მოსაზრებები გაიგო. შემდეგ იყო ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტის თანამდებობა. ამ ეტაპზე მუშაობ არასამთავრობო ორგანიზაციაში, ჩემს ორგანიზაციაში, აგრეთვე ვარ უნივერსიტეტში იურიდიული დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტი და პარალელურად სხვა არასამთავრობოების თქვათ შემოთავაზებებსაც ვთანხმდები. რამინ მაჭარაშვილი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებს ისევ აქტიურად იცავს. დღეს გამოწვევებთან გამკლავებას ბათუმის მერის მრჩეველთა საბჭოდანაც ცდილობს. იგი ხელმძღვანელის მოადგილედ აირჩიეს.